მეიცით რა მიკვირს ადამიანები რომლებიც დღეს მიშა სააკაშვილს და მის ამ სექტას უჭერენ მხარს როგორ შეიძლება ადამიანებმა დაუჭიროთ ისეთ პრეზიდენტს ყოფილ პრეზიდენტს რომელმაც უარი განაცხადა საქართველოს მოქალაქეობას გესმით ხალხო საქართველოს პრეზიდენტმა უარი განაცხადა საქართველოს მოქალაქეობაზე როგორ შეიძლება როდესაც ეს არის ავანტყოფიერია რა ეს არის ამათ სანამ არ დააჯვალ თავზე და სანამ დედას არ მოუტყნა ვერ იგებენ ვერაფერს ეგრე იყო ხალხთა ცხოვრება ხალხი პირიქით მაგათი დედა მოუტყან მე ქართველებისთვის ქართველების დედა მოუტყან ვინ არიან ეს ეს ავანტყოფიერი ბინა